გამარჯობა. მადლობა რომ შემოგვიერთდით. დღესაც ძალიან საინტერესო დღე გვექნება, რომელსაც ზურაბ ბარათაშვილი გახსნის. ზურა არის ენათმეცნიერი, რომელსაც უმუშავია არაერთ კვლევით ცენტრში, მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში და ახლა მუშაობს ენათმეცნიერების სამოთხეში, ერთგვარ, კერძოდ პაპუა-ახალგვინეაში და ენათმეცნიერების სამოთხე ეს ადგილი არის იმიტომ, რომ მსოფლიოში ყველაზე მეტი ენა, ნუ ფართო ბის გათვალისწინებით არის ზუსტად ამ არც თუ ისე დიდ გეოგრაფიულ ერთეულზე კონცენტრირებული, კერძოდ დაახლოებით 850 ენა, თუ სწორად მახსოვს და მოკეთ ენათმეცნიერების ერთგვარი ოცნება არის ხოლმე ამ ადგილზე მუშაობა, რასაც ზურა ასრულებს ახლა. მეც რო გავიგე ზურას შესახებ და საქმეების ძალიან აღფრთოვანი და თანიმედი მომეცა. მოკეთ ზურა არის ერთგვარი იმედი ქართული ენათმეცნიერების. მადლობა, რომ შემოგვიერთდი. იმედია მოგვიყვები შენს ველის კვლევის გამოცდილებაზე. პაპუა-ახალგვინეაზე და მოკეთ ერთი სული მაქვს, რომ მოგისმინო, ამიტომ გავჩუმდები და გადმოგცე მიკროფონს. ხო, შევეცდები. უბრალოდ ამ შემთხვევაში ვიწრო თემა შევარჩიე და ცალკე მთლიან გამოცდილებაზე შეიძლება ცალკე საუბარი, რა ვიცი, ნახევარსაათიანი ბოდიშ უნდა გავაკეთო. ატომაც არა. ახლა ვიფიქრე, ვიწრო თემას ავიღებდი და ამაზე გესაუბრებოდით. რა ხდება ახალგვინეაში, როგორი ტიპის თვლის სისტემებია და კონკრეტულად ერთი რაც ხეულის ნაწილები როგორი თვლიან, ამაზე შეგვიძლია რა ვიცი, ძირითადი საკითხები მოვიხილოთ და მე ჩემი ენა რომელიც არის იმ ენაში რა ხდება ისიც ვნახოთ. შეგვიძლია დავიწყოთ. ზოგადად მიჩნეულია, რომ არის რამდენიმე სხვადასხვა თვლის ტიპი, უბრალოდ დეციმალური და ვიგეზიმალური. დეციმალური არის ყველაზე მეტად გავრცელებული, საერთოდ სამყარო ჩვენთან დედამიწაზე უმეტეს შემთხვევაში არის დეციმალური თვლის სისტემა ენებში. არის შერეული ვიგეზიმალური, დეციმალური და დანარჩენი ტიპები არის ძალიან ცოტა. წმინდა ვიგეზიმალურიც თქვა და სხვა ფუძეებზე. ფუძეები როგორც მათემატიკაში გამოიყენება, იმ მნიშვნელობით იყენებ, როდესაც ვახარისებ რაღაცა რიცხვს, ეს რიცხვი არის ფუძე და თქვათ მაგალითად ზოგიერთ ენაში შეიძლება 60-ობითი თვლის სისტემა იყოს, ანუ ფუძე იყოს 60 და 60-ის ხარისხებით აბიოდეთ უკვე თვლის ტიპს. არის შეზღუდული, სადაც 4-ამდე, 5-ამდე, 6-ამდე თუ არა მეტი არა, მეტი რიცხვებს არ იყენებენ და აი სხეულის ნაწილებზე რა ტიპები არის, გადავალთ უკვე ბოლო სამი. ძირითადად ამაზე ვილაპარაკებ. ხო, ეს არის ლინგვისტური ატლასი, ლაიფციგში მუშაობდნენ ამაზე, მაქს პლანკის ინსტიტუტში მუშაობდნენ ამ საკითხზე და თქვათ კონტინენტების მიხედვით რაღაც რაოდენობის ენებს იღებენ და კონკრეტულ ლინგვისტურ მახასიათებელს იხილავენ. ამ შემთხვევაში რიცხვების მიხედვით თვლის სისტემებია განაწილებული. აი ყველაზე მეტი როგორც ხედავთ არის დეციმალური. აი ყველა ენა რა თქმა უნდა არა წარმოდგენილი. დაახლოებით 7100 ენაა მსოფლიოში და აქ ალბათ 250-ია წარმოდგენილი. მაგრამ როდესაც სტატისტიკურად მიუდგებით ამ საკითხს და არეალების მიხედვით შეარჩევთ რაღაც შემთხვევით შეარჩევთ რაღაც აუდენობის ენებს, შედეგი, კვლევის შედეგი იქნება რაღაც დაახლოებით 95% ჭეშმარიტი. და ამ შემთხვევაში ეს განაწილება მართებულია, იმიტომ რომ ვიცით, რომ ეს შეზღუდული თვლის სისტემები როგორც ეს მხოლოდ ავსტრალიაშია ან სამხრეთ ამერიკაშია, როგორც წესი უმეტეს შემთხვევაში და აი თეთრი ნიშნებით არის აღნიშნული და მაგალითად სხეულის ნაწილები დააკვირდით ახალგვინეაშია ამ შემთხვევაში მოცემული. არის სამხრეთ ავსტრალიაშიც იყო გავრცელებული, მაგრამ იმ ენებზე როგორც ისე აღარ საუბრობენ და ამ იმაშიც ვერ მოხდა თქვათ შერჩევის დროს. გამონაკლისები არსებობს დეციმალურ სისტემაში და ეს არის ყველაზე კარგი გამონაკლისი ინგლისურში, როდესაც score შეიძლება ნიშნავდეს 20, მაგრამ თანამედროვე ინგლისურში როგორც ესე არ გამოიყენება. პირველი მაგალითი რაც არის ბიბლიიდან არის 70, ასე არის თქვათ დაფიქსირებული ბიბლიაში და შეიძლება იყოს და ინგლისურში მაგალითად უფრო მეტად გავრცელებული დუჟინებით დათვლა
ესე შეიძლება გამონაკლისი იყოს, რადგან ინგლისური დეციმალურია და არა თქვა 12-ობითია, 10-ობითია და არ 12. უელსურშია საინტერესო, ვიგეზიმალურია უელსური, მაგრამ კვინ დეციმალური შეიძლება იყოს, ანუ რა 15-ია ფუძე და 15-დან 20-მდე 15-ს იღებენ ფუძეს და 15-ზე მიმატებით ახდენ. მაგრამ სასწავლო სისტემა უელსური სადაც არის 10-ობითზე გადავიდნენ და ეს რაღაცა გამორჩეული მახასიათებელი არც ქონდა უელსურს. ისედაც უელსურს მძიმე შემთხვევა აქვს, ორი სალიტერატურო, ორი სტანდარტული ენა შეუქმნეს და წესიერად ვერცერთს ვერ სწავლობენ, როგორც წესი აუდიტორიაში სწავლობენ, მაგრამ ქალაქებში უელსურს არ ლაპარაკობენ. ასევე აქვს ირლანდიის ასეთი პრობლემა, მაგრამ ეს ცალკე თემაა და სხვა დროს შეიძლება ამაზე ლაპარაკი. ხო, მოვედით სხეულის ნაწილებამდე. ერთ-ერთი ენა ფოენა, ნგნებო ფოი, თიანეთში ლაპარაკობენ, აპუა ახალგვინეაში და ერთ-ერთ წარმოადგენელი ასე იწვის. YouTube-ზე ეს ვიდეო სხვა დროსაც შეგიძლიათ ნახოთ. აი, უბრალოდ შევხედოთ როგორ იწვის. ხო, როგორც გაიგეთ 37-მდე გამოუვიდა ამას და უფრო იშვიათია, იმიტომ რომ არის ძირითადი მახასიათებლები, თქვა ცხეულის ანგარიშის დროს ახდება. კენტი უნდა იყოს ბოლო რიცხვი და როგორც წესი სიმეტრიულობა დაცულია ცხეულის შუა ნაწილში, რომელიღაც წერტილი ცხვირი იქნება, შუბთან იქნება, თავი იქნება თუ, არ ვიცი, შე რომ კერდი ძვალი იყოს. ეს არის შუა წერტილი, ყოველთვის გარდამტეხი შემოგვიმების წერტილი, როგორც ნებავთ. და მეორე უკვე ამის შემდეგ უნდა გაგრძელდეს სიმეტრიულად. ეს არის კანონზომიერება ამგვარი თვლის სისტემის. დიაპაზონი იგულისხმება, რომ თქვა ზოგიერთ ენაში მხოლოდ 13-მდე ითვლიან, ზოგიერთში ყველაზე ხშირად გავრცელებული 27 და 74-ია დაფიქსირებული, ხედავთ ლუცია, მაგრამ ეს უცნაურია რატო არის, მაგრამ ნუ არსებობს. პრობლემა ის არის, რომ იშვიათად იყენებენ უკვე ამას და რამდენად ზუსტად იციან, თქვა წინაპრებისგან ეს ცოდნა რამდენად ზუსტად გადმოიღეს, ამასაც არ აქვს მნიშვნელობა. ხშირად არის, რომ ინგლისური და ტოპისინი ადგილობრივი კრეოლური ენა, რომელიც არის, ის გავლენას ახდენს ფლაზე და როგორც წესი იმ რიცხვებს იყენებენ და როდესაც თავიანთი რიცხვების გამოყენება უნდა, შეიძლება ამანაც მოხდინოს თვლის ფლასაზე გავლენა. ხო, არის ასეთ შემთხვევა, როდესაც ერთი ციკლი დასრულდება ერთი ადამიანის სხეულზე, სხვა ადამიანზე უნდა გავხდეთ. კენტი რიცხვი თავდება აუცილებლად და როგორც წესი მარცხნიდან მარჯვნივაა, ოღონდ დაფიქსირებულია შემთხვევები, როცა მარჯვენა ხელიდან მარცხენა ხელის კენტი. შეიძლება არის, რომ ეს 1-დან 4-მდე ჩვეულებრივი რიცხვის სახელებია და ამის შემდეგ გრძელდება უკვე სხეულის ნაწილი. სხეულის ნაწილების ათვლა და ბოლოში უკვე როცა გადმოდიან მარჯვენა ხელზე, უკვე თითის სახელებს ამბობენ. მაგრამ სხეულის ნაწილებს როგორც წესი ცალკე არ ამბობენ, რაღაცა დაერთვის, აფიქსი იქნება თუ რაღაცა. ხო, ამ შემთხვევაში როგორც წესი აფიქსი შეიძლება განიხილოს, რომელიც ქართულად თანდებულად შეიძლება გადმოვიდეს, აი თან ერთად ან აგრეთვე მნიშვნელობა შეიძლება ჰქონდეს. და როგორც წესი ფუძეების მიხედვით არ ითვლიან, აი
linsi iqo aseti etnomatematikosi papua khalguniashi mushaobda da is fuzebis mikhedvit ara ara lagets tipebat mis is fikrobs fuzebis mikhedvit ver galagdeba aseti tipis sistema da rogoc esi ubraut tipebs qo dai des makhasiatebleviya da makhasiatebis mikhedvit ganikhvirat romeli tipi romeshi chartoba zogadat titebit tulas rat sheekheba qolganaa gavtserobuli titebit qo amerikashi tsaris indiatsa shoris magram ის არის ლუცი ფთავდება ყოველთვის, იმიტომ რომ 10 არის ხელის თითი და 10 არის ფეხის თითი. და ერთი ადამიანი შეადგენს პროდუქტს, მაგრამ ის ლუცია. და ამ შემთხვევაში ეს უფრო გამორჩეული ტიპი რაცა ტრადიციულად შევუწოდოთ ეგზოტიკური თვის სისტემა არის ხოლმე პაპუახალგუნიაში და სამხრეთ ავსტრალიაში იყო დაფიქსირებული. აი დააკვირდით ახალი კუნძულ ახალგუნეის რუკას როგორ არის გავრცელებული წითელი ფერით აღნიშნულია. გავრცელება ძირითადად არის თიანეთის ნაწილი და ეს არის თქვა სამხრეთი დაბლობის ნაწილი გალფის პროვინცია, აი ეს ის ნაწილია სადაც მე ვიყავი ჩასული. ეს არის დასავლეთის პროვინცია, დასავლეთის პროვინციაში უფრო მეტია გავრცელებული. აქ უფრო ნაკლები ენაა რომელიც იყენებს. ყოველ შემთხვევაში ახლა რაც ვიცი თემატურად ხშირად ასე გამოსახავენ და ახსაქმელოთ უფრო მარტივია. ეს არის კონკრეტულად ერთი ენათა ჯგუფი ბოსავის ენები. და შეხედეთ, ახლა მონათესავე ენებიც კი განსხვავდება, ვთქვათ, რაოდენობის მიხედვით. ზოგში, ვთქვათ, 29-მდე ითვლიან თუ ზოგში 27-მდე განსხვავდება, ანუ მე რა რო საერთოდ წარმოშობა, მე რა რო ახლა მონათესავები არიან, რაღაც კონკრეტული სიტუაციიდან გამომდინარე, იმ ენაში ასე დამკვიდრდა, რომ ვთქვათ ციკლი მთავრდება 27-ზე, ან ციკლი მთავრდება 29-ზე ან 27-ზე და ასე შემდეგ. შეიძლება რიტუალზე იყოს დამოკიდებული, ან შეიძლება უბრალოდ კონკრეტულმა კულტურულმა რაღაც სიტუაციამ გარემომ განსაზღვრა ეს. როგორც ესე არ ვიცით კონკრეტულად რაზეა დამოკიდებული. ხშირად გავრცელებული სხეულის ნაწილები არის ესენი, ანუ 5 თითი და ხელის ძირითადი ნაწილები, თქვათ, მაჯა, წინა მხარი, იდაყვი, ბიცეფსი და მხარი. როგორც წესი, ენებში რიცხვების აღსანიშნავად გამოიყენება ეს. და ციკლების თვალსაზრისით, აი გამონაკლის შემთხვევა, თქვათ, არის რომ 18-ამდე ორი ენაში დაფიქსირებული. მაგრამ ძირითადად თუ გადახედავთ, უმეტეს შემთხვევაში არის კენტი და ის ლუწები არის ძალიან ცოტა. თქვათ, ორი შემთხვევა გვაქვს, ორი აქვს და ეს შეიძლება გავლენის ბრალი იყოს. გავლენის ბრალი იყოს სხვა დეციმალური სისტემის ბრალი, უბრალოდ 28-ზე იქ ვეღარ გააგრძელა, ან აღარ დაშივებია. აი მაგალითად კონკრეტული შემთხვევები რომ ნახოთ, აქაც მონათესავე ენები არიან, ახლო მდგომი ენები და ერთში არის 14-ამდე თვლა და მეორეში 27-ამდე. ისევ კონკრეტული ენობრივი სიტუაცია განსაზღვრავს. თანმით უმეტეს თუ მონათესავე ენებიც კი სხვადასხვა არეალში არის გავრცელებული, ნიშნავს რომ კულტურულად სხვები არიან. იმდენად მრავალფეროვანია კულტურულადაც, რომ აი მონათესავე მეზობელი პროვინციის კულტურებიც განსხვავდება. აი ხშირად ასე ადარებენ, რომ აი ევრაზია რო შევკუმშოთ ახალი გვინეის ზომამდე, აი როგორც მრავალფეროვანი ევრაზია, ისე იქნება. აი მაგალითად იაპონური ენის შესახებ ინფორმაცია, ან იაპონური კულტურის ინფორმაციის შესახებ ინფორმაცია არაფერს არ გეუბნება ფაქტობრივად ირლანდიური ენის შესახებ. ამდენად განსხვავდება ეს ყველაფერი. უბრალოდ როგორც ჩანს, თიანეთში ჩამოყალიბდა, ასე მიიჩნევა, რომ თიანეთში ჩამოყალიბდა ეს სისტემა და ბარბარშიც გავრცელდა. ანუ ეს საერთო წარმოშობის ბრალი კი არა, კონტაქტების ბრალია, რომ კონტაქტებზე იყო დამოკიდებული, რომ გავრცელდა ამგვარი თვლის სისტემა. სწორედ ესეც, ვთქვათ, იმ ენათა ჯგუფში შედის, წინა ენები რაც იყო, და აქაც, ვთქვათ, ეს 30-ამდეა, ხედავთ, ლუცია. და როცა 30-ამდეა, შეიძლება, როგორც გითხარით, ერთი მხრივ გავლენა იყოს დეციმალური სისტემების და მეორე მხრივ თითებით ანგარიშის, რომელიც ლუცზე მთავრდება. ეს ავტომატურად შეიძლება გავლენას ახდენს არაცნობიერ დონეზე, რა თქმა უნდა, რომ ლუცით უნდა დაასრულოს.
ეს არის არასიმეტრიული, აი გამონაკლის მაგალითებზე რომ ვისაუბროთ, არასიმეტრიულია, იმიტომ რომ მომბრუნების წერტილი მთავრდება და აღარ გრძელდება. ახლა შეიძლება ორი ახსნა კონდეს. შეიძლება კონკრეტულ ენაში მართლა არ გამოიყენებოდა და აღარ აგრძელებდა მეორე ხელზე, ან კიდე უბრალოდ დავიწყებს ბრალი, იმიტომ რომ ენა შეიძლება არ იყოს მომაკვდავი, მაგრამ რიცხვითი სახელებით ფლის სისტემა მომაკვდავი იყოს, იმიტომ რომ უკვე ი აქეთ ახალ პაპუა ახალ გვინეაში ინგლისურ და ტოპლის იმის რიცხვებს იყენებენ და ინდონეზიის მხარეს ცხოვრები პაპუასები ინდონეზიურს. ანუ ფული რო შევიდა უკვე და წონითი სისტემაც რაღაც თქვა ტვირთი რო ჩააქვთ ან თქვა თუნდაც საყვები რო ჩააქვთ წონით, რა თქმა უნდა ინდონეზიურად ეტყვიან პაპუაში მცხოვრებ ხალხს და არა თავიან პაპუასურ ენას ერთ-ერთ ენას. ესეც გამონაკლისია, იმიტომ რომ შუა ნაწილები აქვს რამდენიმე, თქვა ჯიპზეც ითვლება, თქვა სასქეს ორგანოც არის ჩართული, ფეხის თითები და ამიტომ უცნაურია, როგორც წესი წელს ქვემოთ არ ჩამოდის ამგვარი თვლის სისტემა. მაგრამ აქ როგორც ჩანს აღრეულია და ისევ ამბობ, რომ როცა უკვე ტრადიციული თვლის სისტემას ივიწყებენ და ნაწილობრივ ახსოვს ვიღაცას, რო ამგვარი თვლის სისტემა ჰქონდა, შეიძლება ყველაფერი შეურიოს, ხეულის ყველა ნაწილი ჩართოს, მაგრამ ეს ორ ენაში ხდება, ორ სამ ენაში ასე რაღაცა. ანუ ფართოდ არ ჩანს. ამიტომ უცნაურია და გამონაკლის შემთხვევად მიიჩნევა. აი როგორ ვითარეთ, არსებობს ერთი ენა, რომელიც 314-ამდე ითვლის ხეულის ნაწილებით და წელს ქვემოთ იყენებს ამ ყველაფერს და მარცხენა ფეხის წერი ა ფოტო 36-ია და ნუ ამას არ მნიშვნელობა რომ ერთ ხარესო დაიწყებს ჩავა და მერე მეორე ხარეს მიუყვება. ეს არის ის პროვინცია სადაც მე ვიყავი, გალფის პროვინცია სამხრეთ ახალგვინეაში. როგორც შეხედეთ როგორი დაქსელილია, როგორ წესი აქ გზები არ არსებობს, ავტომობილით ვერ გადაადგილდებით, მხოლოდ ნავი და კანოე. და ახლა უკვე ძრავა დაგმული ნავზეც და კანოეზეც და ისე გადაადგილდებიან. მაგრამ აინც დრო შეჭირდება მაგალითად აი აქედან კიკორიდან ჩემ სოფლამდე აქ იპიკომდე 5-6 საათი შეჭირდება კატერი არა ნავი, ძრავიანი ნავი. ხო, რა მინდოდა? იპიკოს მაგალითი, ანუ იმენის მაგალითი, რომელიც რომის წარმომადგენელსაც მე ვიცნობ და რომის მასალა ჩავიწერე. შემამდე იყო ჩასული მისიონერი პეტერსონი, ანუ 2011-დან დაიწყო ამანსია რული და რამდენიმეჯერ ჩავიდა და რაღაცები ჩაიწერა, თქო, ცირე ტექსტები გამოსცა. გრამატიკა არ აქვს დაწერილი, არ გამოიცია და აი იმ ტექსტებში მითითებულია 12-ამდე თვლა. და როგორც ხედავთ, პირველიდან 4-ის ჩათვლით არის რიცხვები ჩვეულებრივი, არ არის ხეულის ნაწილები. არ არის ხეულის ნაწილები, აი 4 არის ნაწილობრივი გაუკეცები და 2-ის ნაწილობრივი გაუკეცები მიიღებული და შემდეგ უკვე იწყება ცერი, წინა მხარი, იდაყვი, ბიცეპსი, კერდი, კერდის ძვალი და უკვე მეორე მხარეს გადადის კერდის ძვალი ხოლმე მობრუნების წერტილია. და უკვე იწყებს რო სხვა მკერდი, სხვა მხარი და ასე შემდეგ, უკვე სხვა სამატებს, მანამდე არის თან, ცერთან, წინა მხართან მიდახთან ასე იწყებს. ოღონდ მე რო ჩავედი და ვეკითხები რომ დამითვალეთ მეთქი. აი სადაც 5-ამდე 6-ამდე ახსოვთ მარტი. მე რეზეპირად არ იცოდნენ და ეს ჩამოწერილი გადმომიღეს და მაჩვენეს 12-ზე მეც არ ვითვითო. კარგი, ნუ რა უნდა მექნა. მოვიდა ერთ-ერთი და მოიტანა 8-ული, სადაც ხელით ეწერა 20-ამდე. ოღონდ ეხა რო შევადარე მე. რო შევადარე, შეხედეთ, 7 უნდა იყოს იდაყო. და ჩემ შემთხვევაში აქ აღმოჩნდა ბიცეპს. გამორჩენილი ქონდა, როგორც შენს გამორჩა იდაყო, იმიტომ რომ გაყვებით იდაყვი აქეთ არის 14. ანუ 14 თუ აქ იდაყვი, მაშინ ნიშნავს რომ არასიმეტრიული გამოდის. აუცილებელია სიმეტრიული თუ არსებობს ეს სისტემა, სიმეტრიულობა აუცილებელია თან წელზე მოიფლის. აუცილებელია. ანუ ნიშნავს რომ აქ რო იდაყვია, ეს იდაყვი უნდა ყოფილიყო. და კიდე ორი განსხვავება, ვთქვათ, ორი შემობრუნების წერტილი აქვს შეყვანილი. შეხედეთ, კერდის ძვალი ორჯერ აქვს. კერდის ძვალთან 1
და სხვა მკერდის ძვალი, მაგრამ რეალურად აქაც ერთი უნდა იყოს, იმიტომ რომ შემოგვრნების წერტილი ცავადებული უარო ერთი იყოს. ეს არის რაღაცა პრინციპი, რომელიც გამონაკლის შემთხვევაში არ ხონდა, რომ გადავწერი. ამ შემოგვრნების წერტილი მაინც ერთია. ამ შემთხვევაში ერთი გვაქვს. მისიონერის ჩაწერის შემთხვევაში და მკერდის ძვლიდან უკვე კერძე გადადის მეორე მხარეს გადადის მკერდის მეორე ნაწილი. აქაც ვთქვათ 18-ის შემთხვევაში სზე ვერ დაბრუნდება, იმიტომ რომ ესენ არის ღია მარცვლიან ხმოვანზე მთავრდება აუცილებლად და ესეც რაღაც არად ჩაითერა. ანუ როგორც ჩანს უკვე დავიწყებული აქვს ეს დათვლა და რადგან დათვლა დავიწყებული აქვს, უბრალოდ რაც ახსოვდათ და რაღაცა პრინციპი რო ახსოვდათ, მიიყვნენ და იმის მიხედვით ჩამოწერეს ერთ-ერთი ჩამოწერა როში. ამიტომ ალბათ ამ სტარ საკითხებს თუ შევადარებთ და აი მისიონერის ჩაწერიდან აი ზოგადი პრინციპები რაც ვიცით, რომ ნამდვილად გამონაკლისი არ ექნება გარდატეხი წერტილი, რომ ერთი უნდა იყოს, თქვა სზე ვერ დაბოლოვდება სიტყვა და ასე შემდეგ. მაშინ გამოგვივა აი ასე. ჩვეულებრივად კერდის ძვლამდე 10-მდე მივალთ. იმის გათვალისწინებით რომ გავივლით წინა მხარს, იდახს, ბიცებს, ძუძუს, კერდის ძვალს და მეორე უკვე ზუსტად სიმეტრიულად უნდა ჩავყვეთ მეორე მხარეს. ეს იქნებოდა ერთადერთი შესაძლო ნუ ალბათობა მაღალია რომ ასე ითვლიდეს. და თან გამოვიდა ნეკი უკვე 19 და არა 20. აქ შეხედეთ 20 იყო ნეკი, ანუ ლუწი იყო და პენტი უნდა იყოს როგორც ესე. როგორც ჩანს 20-ზე გავლენას ისევ დეციმალური სისტემა ახდენს და ეს არის პრობლემა. აქ უბრალოდ ამ შემთხვევაში იპიკოს რო ვადარებ მონაცსავენებს, ან იმის ენათები გუფი რომ არის და მონაცსავენებს ვადარებ. ასეთ მონაცსავენას არ აქვს ასეთი სისტემა. ანუ თქვათ მე რომ მინდოდეს დავარკვიო პროტოენის შემთხვევაში რა ხდება, ვერ აღვადგენ რიცხვის თვლის სისტემას ან იმ ენათა ჯგუფისთვის, იმიტომ რომ საერთო არაფერი აქვს. ყველაზე კარგად გამოკვლეული არის ინდონეზიის მხარეს ერთ-ერთი მარინდის ენა, რომელიც ითვლის თითებით მხოლოდ ხელის და ფეხის თითებით. ანუ ამგვარი სისტემა არ აქვს, მეორე ტიპის თვლის სისტემა აქვს იმის. ასე რომ აღდგენის შესაძლებლობა არ აქვს ამ შემთხვევაში, გარდა იმისა, რომ რაღაცნაირად მეტნაკლებად გამოვარკვიო იპიკოენაში როგორი სისტემა არსებობს. უბრალოდ შევაჯამოთ ახლა რაზეც ვისაუბრებ. როგორც ეს გამოვლენილი ახლა ვიცი ძირითადად რა ქვეკლასები არსებობს ამგვარი ტიპის სისტემაში. ერთადერთი ის არის, რომ აღუწერელენებში შევამოწმოთ რამე სპეციფიკურობა ხوار ახასიათებს კონკრეტულ ენას და ბაზა თქვა შეიქმნას ამგვარი ტიპის სისტემებისთვის. საერთო რიცხვის სახელები არა რაღაც ჩაკეტილი სისტემა და ძალიან ბევრი ახლეს არ მოგცემს, როცა უკვე ტიპები არის დადგენილი. და რაც თავარი იყო, რომ ნუ ერთ-ერთი თავარი საკითხი, რომ თვლის დროს აუცილებელია, რომ ხელის ძირითადი ნაწილები ჩაიაროს. სხვა ვარიანტი არ არსებობს. სხეულზე ტანზე არ გადავა ისე, თუ რაღაც ხელის ძირითადი ნაწილები არ ჩაიარო. რა ვიცი, მე მგონი დროში ჩავეტიე და პრობლემა არ უნდა იყოს. მადლობა ზურა ძალიან. არაფერს. არა. გაგვახსენე, შეგვახსენე ალბათ. რომ რამდენად მრავალფეროვანი არის სამყარო და რამდენად ბევრი რამ რაც ჩვენ უნივერსალური გვგონია ხოლმე სამდროში საერთოდაც არ არის ფარდობითია. ჩემედეთ ერთ-ერთი ესეთ მნიშვნელოვანი გვერდითი ეფექტი ადამიანების და მათ შექმნილი არტეფაქტების შემსწავლელი მეცნიერების უბრალოდ ის არის, რომ გვაჩვენებს, რომ რაღაც რაც ჩვენ გვგონია რომ სწორია, სინამდვილეში ფარდობითია და თუ გაიხედები ცოტათ გვერდზე სხვანაირად ხდება და ამის ნათელი მაგალითი იყო. ტრისტული აზროვნების მსხვერპლი ვართ, სხვაგან არ ვიხედებით ხოლმე როგორც ესე თუ არ ვიცი, განკების სისტემა არ გვაძლევს ამის საშუალებას და ეს არის ახლა. ნამდვილად თუ კითხვა შეგვიძლიათ ახლა დასვათ, თუ არ ქნა მე მაქვს ბევრი კითხვა, მაგრამ ნუ ბევრი დრო არ აქვს, მაგრამ ცოტა ხანი მგონი შეგვიძლია გამოვყოთ. მე მაქვს ერთი კითხვა.
მოკლედ ჩემთვის იყო აღმოჩენა ეს ენა სხეულის ნაწილებით არ ითვლის, მაგრამ თუშტები ბანგლაზე თუ არ ვიცი მთელ ინდოეთის სუბკონტინენტზე ითვლიან ხოლმე იმის მაგივრად რომ დაითვალონ 1 2 3 თითებით ითვლიან აი ამით 1 2 3 4 და ასე გადადიან და აი ამ სხეულის ნაწილებით ლის დროს ზურაბ თუ შეგხვედრიათ ესეთი ენა ან თქვა თუ იცით ამის შესახებ რომ 1 და 2 კი არ არის, არამედ თითო-თითი შეიძლება რამდენიმე. ო, მანდედან არის. მანდედან არის დუჟინებით თვა წარმოქმნილი, იმიტომ რომ წკრთებია და თითოეულ წკრთას რო გადახვალ, მე 12 გამოვდის. და ხო, დუჟინებით თვლი სისტემა აქედანაა წარმოშობილი და 12-ობითი, თქვათ, აქედან არის. ოღონდ ბენგალურზე არ ვიცი, სიმართლე გითხრათ, ახლაც ეგრე ითვლიან თუ არა, შემიძლია გამოვარკვიო, მაგრამ ხო, ანუ არ არის ეს გამორჩეული დიდად გამონაკლისი არ არის, როგორც ვიხად, ინგლისურშიც კი დუჟინები როა წარმოქმნილ ნამდვილად წკრთების მიხედვით არის. თითოეულ წკრთას რო ითვლიდნენ, ამის მიხედვით წარმოიქმნება, მაგრამ ჩვენთვის საინტერესოა რა თქმა უნდა, როგორც წესი ჩვენ იშვიათად ხდება ასეთები და ამიტომ გამონაკლისია. ჩვენთვისაა გამონაკლისი, თორე ისე არა. ისე არა და შესწავლილია თქვა დუჟინები. ძალიან დიდი მადლობა. არა, არა, ფის, არა. თავარი ისაა, რომ ამ შემთხვევაში წრთას ითვლის და ეს არის თავარი ამოსავალი ამისთვის. სხვა კითხვები? მე მაქვს კითხვა, რა ხდება, როცა ადამიანები კარგავენ ან თითს ან ხელს, ითვლებიან თუ არა რაღაც არა ფუნქციურად ან თუ უჭირთ რაღაც ინტეგრაცია და მეორე კითხვა მაქვს რა ხდება როცა ორი ტომის წარმომადგენელი თუ ორი ჯგუფის წარმომადგენელი ხდება ერთმანეთს და ისეთ რიცხვზე მიდის ლაპარაკი რომლამდეც ერთ-ერთი ვერ ითვლის. საქმე ის არის რომ უკვე ითვლის ყველა. იმიტომ რომ განათლება ინგლისურად აქვს და ვიღაცას სკოლაში რა თქმა უნდა ცლა უსწავლია და წლებიც უკვე იცი, ანუ რომ კითხავ რომ მე წელს დაიბადე შეიძლება ზუსტად არ ახსოვს, მაგრამ გეტყვის რომ 1900 რაღაცას გეტყვის ან ინგლისურად ან ტოპისინზე რომელიც თითქმის ერთნაირად წარმოითქმის ეს სიტყვები. ახლა ნამდვილად არ აქვს ეს პრობლემა. შუა საუკუნეებში ახდებოდა, არ ვიცი, ალბათ უბრალოდ ძალიანობრივად ითვლიდნენ, ანუ რაღაცა 27-მდე თუ ვიცვლი მე დავალაგებ 27-ჯერ და ეს ერთია. მე კიდე 27 დავალაგებ ეს ორი. აი მაგალითად იამსი არის ასეთი საკვები. ქართულად კი არ ვიცი, რაღაც ტერმინი არსებობს, მაგრამ არ ვიცი რა ქვია. წითელი კარტოფილი. როგორი კარტოფილია? წითელი კარტოფილი ვიცი. წითელი კარტოფილია ვიზუალურად და ესე დავწერე. ხო, ანუ კიდე მსგავსები აქვს, მანიოკიც აქვს, ტაპიოკიც და ეს განსხვავებები არის მათ შორის ჯიშობრივი განსხვავებები, რომელიც მე არ ვიცი. ვერ ვასწავლებ ამ. მაგრამ სადაც იამსი არის გავრცელებული, 6-ა დაალაგებენ და 6-ობით თვლის სისტემაა ჩამოყალიბებული ამის საფუძველზე იმ კონკრეტულ ენებში და ის 6-ად რო ალაგებს, ერთიანობრივად შეიძლება აღიქვა ეს და ინდენციალი 6-ი გადაალაგოს. და კონკრეტულ ენებში ადიან მე თქვა და ასეულებზეც ადიან ხოლმე თვლი. ახლა ნამდვილად არა მოკლედ ეგ პრობლემა რაც შენ თქვი ბაზარში არავინ არ მიდის და თქვა თუ უნდა რამდენი 7 რა ქვია ხოქოს კაკალი იყიდოს არეთქოს რომ იდაყვიცალი მომეციო არ ხდება ბაზარში არ ხდება. შიგნითაც ხო როგორც თქვი ქრისტიანობა გავრცელებულია ბიბლიას როგორც წესი ვინც კითხვა იცის ყველა კითხულობს და აი რიცხვები ნამდვილად ინგლისური რიცხვებს იყენებს. ხო როგორც გითხარი რომ კითხე უკვე ვერ ითვლიან 20-მდე 20-მდე კი 12-მდე გადაიხარ. ეს პრობლემა. ისე ძალიან საინტერესო ამის მეორე მხარეც, ანუ ერთი არის აღწერეთ ეს ლინგვისტური მრავალფეროვნება და მე ამას რა შედეგი შეიძლება ჰქონდეს უკვე უშუალოდ ქცევაზე და უშუალოდ კოგნიციაზე. და კომპლემენტარული კვლევებია ჩვენებს, რომ ის ხალხი, ვისაც არ აქვს, თქვათ, შეზღუდული თვლის დიაპაზონი აქვს, მათი კოგნიტური უნარიც და მათემატიკის კეთების სტილიც ბევრად განსხვავებულია. შეზღუდული არის ის არის რაც ჭირდებათ, მაგრამ განსხვავებულია მოკლედ იმისგან,
რაც შეგვიძლია და აი ეს ურა შენ ვახსენე რომ 1-დან 5-მდე 1-დან 4-მდე ან 5-მდე ყველა სცენაში გვხვდება რაღაც აბსტრაქტული სიმბოლო რიცხვითი სახელიო ამასაც მეორე მხრიდან ისახსნა აქვს რომ ჩვენს ტვინში ეს 1-დან 5-მდე აღქმა არის სხვა პროცესი და განსხვავდება იმისგან თუ რასაც შვება ჩვენი ტვინი, როცა უკვე 800, 900, 100 და მილიონს აღვიქვამთ, ანუ ეს 1-დან 5-მდე არის სუბიტიზირების ფუნდამენტური დიაპაზონი, რომელიც არა მათემატიკა და რიცხვი, აბსტრაქცია და სიმბოლო, არამედ უბრალოდ დისკრეტული ერთეულების ერთმანეთისგან გარჩევის უნარი, რაც ცხოველებშიც გვხვდება, ანუ სხვა ცხოველებშიც ყველა კულტურაში და ესეც საინტერესო ემთხვევა მოკლედ ერთმანეთს. რამდენთანაც ვიცი აი ფსიქოლოგიაში ეს ექსპერიმენტები მოგო ჩატარებული რომ აი 5-მდე გადათვლა არ გჭირდება რომ დახედავ ხვდები რამდენია 3-3 რო არ თვლიო 1 2 3 უბრალოდ დახედავ და ხვდები ამას და ეს 5-ის მერე უკვე სხვანაირად მიდის და ეგ არის მერე უკვე ზუსტად დაგჭირდა ეს ჩვენ მიერ შექმნილი ხელსაწყოები და რაც შენ მოყევი ამით ძალიან კარგად თქვენს ეს ნახტომი ბიოლოგიიდან კულტურამდე და როგორ ერთება მე როგორ ვიყენებ კულტურას უკვე აბსტრაქციის ის მოკეთ ძალიან საინტერესოა. კარგი რა, სხვა არ გაქვთ რა მეკითხო და შეგვიძლია გადავიდეთ, რადგან გადავაცილეთ გვიან დავიწყეთ. კარგი, მადლობა. ძალიან დიდი. არა, შეგვიძლია ჩვენ. გადავცადე.